საინფორმაციო კამპანია გაეროს განვითარების პროგრამის დაკვეთით ჩატარებულ კვლევას ეფუძნება, რომელმაც შეიცვალა საზოგადოების შეხედულებები კაცისა და ქალის როლზე ოჯახში, ბიზნესსა და პოლიტიკაში. კვლევის თანახმად, გამოკითხულთა 98% ფიქრობს, რომ კაცი უნდა იყოს ოჯახის მარჩენალი, ქალების 62% და კაცების მხოლოდ 37% მიიჩნევს, რომ ქალი და კაცი თანაბრად უნდა იღებდნენ გადაწყვეტილებას ოჯახში. გამოკითხულთა უმრავლესობა, 45%, თვლის, რომ თუ ოჯახში მხოლოდ ერთი შვილია, ჯობს, რომ ეს იყოს ვაჟი. ბიჭებს ასევე ენიჭებათ უპირატესობა განათლებისა და საკუთრების უფლების კუთხით. 57% მიიჩნევს, რომ კაცს უფრო დიდი შანსი აქვს იპოვოს სამსახური მაღალი რანგის მენეჯერის პოზიციაზე. საპრეზიდენტო კანდიდატის შემთხვევაში კაცს ანიჭებს უპირატესობას გამოკითხულთა 68%. საქართველოში გაერო ახორციელებს ერთობლივ პროგრამას გენდერული თანასწორობის ხელშეწყობისთვის საქართველოში. ამ პროგრამის ფარგლებში ჩატარდა კვლევა, რომლის საფუძველზეც გაეროს განვითარების პროგრამა მოარჩია სტერეოტიპები. Და ამ სტერეოტიპებზე დაფუძნებით ჩვენ ვაწარმოებთ კამპანიას შეიცვალე აზრი. ამ კამპანიის ძირითადი მიზანი არის, რომ გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებული თემები წამოიწიოს წინ და მოსახლეობა ამ თემებზე ლაპარაკი დაიწყოს. ამ თემების განხილვა დაიწყოს და ჩვენ ვაღიაროთ პრობლემა, დავინახოთ პრობლემა და ვიზრუნოთ ამ პრობლემის გადაჭრაზე. კამპანია რამდენიმე ეტაპისგან შედგება და პირველი ეტაპი იყო ტროტუარებზე ამ სტერეოტიპების განთავსება. ჩვენ მქონდა არჩეული 7 სტერეოტიპი, რომელიც ქუჩებში დავწერეთ როგორც თბილისში, ისე კახეთის და სამეგრელოს რამდენიმე ქალაქში და ვეცადეთ ყურადღება მიგვექცია ფეხით მოსიარულე მოსახლეობის. კამპანიის ფარგლებში სატელევიზიო სივრცეში სოციალური რეკლამები გადის.